დღეს გადახატინებთ ასეთ მზესუმზირებს სკეჩმარკერებით. დავიწყებ ღია ფერის მარკერით დახატვას კონტურების. ავიღებ წვრილ თავს და აქ იქნება ერთი გვირილა, აქ მეორე, მზესუმზირა უბრალოდ აქ ერთი და აქაც ერთი. ეხლა გავანაწილებ ამის ფოთლებს. დავხატავ. ძირითადად აი ეს წინა ზედა ფოთლები. და უკვე უკანაც გამოჩნდება ზოგან. ესე. ზოგიერთი უფრო უნდა გავადიდო. აი ეს მექნება ესე ტანი და უკვე აქ დავხატავ. თვითონ ფოთლებს. გადაიკვეთა ერთმანეთზე. ესე. ეს ცოტა ზემოთ უნდა ავწიო, იმიტომ რომ აქ მეხა დამჭირდა ფოთლის ჩამატება, აი ესე მწვანე ფოთლის. და აქ მინდა რომ დავხატო გაკვირტული. ესე. და შესაბამისად გული გადამაქვს აქ და აქ ვიწყებ უკვე დიდი ფოთლების ჩამატებას. აი ეს. და უკვე ეს გული რაც დამრჩა, აქაც შავხატავ. ესე. აი ეს. აი აქ ვფიქრობ რომ ჩავხატო პეპელა. ესე, ნაწილი უკან რო ჩანდეს. და პრინციპში აქაც შეიძლება რომ პეპელა დავასვა. ეს. დავიწყოთ გაფერადებას ფონით. ფონს გავაფერადებ ესე შავ ტონში. აი ფოთლის მონაკვეთს ესე დავძიძგნი. ესე გავაფერადებ ფონს და ეხლა პირველი რასაც დავიწყებ, ავიღებ ღია ყვითელს და ღია ყვითელით დავიწყებ აი ფოთლების გაფერადებას, ოღონდ აი ესე ნაწილობრივ ვაფერადებ. აი ესე. და შევიტან აი კანის ფერს აი ძირებში ესე ესე ჩავუმატებ კიდე ესეთ ოხრატონს ალაგ-ალაგ ესე და დავიწყებ ახლა გულებს, ანუ გავაფერადებ. აი ესეთ ფორმებს დავსვავ.
შევიტან აი ესეთ მოკვითელსაც და ამ მოკვითლებს აი აქ ბოლოებშიც ჩავამატებ აუცილებლად. ცოტა ნარინჯის ფერიც მჭირდება. ზოგიერთ მონაკვეთში. ესე. და აქ მექნება აი ესეთი შავი გულები. ავაკ პეპელა გადავიფიქრე, აღარ მინდა პეპელა. ესე ვიზა. They wanna say they hate, but they know it's cap. I ain't play no games, I just do that's fact. And I don't feel no shame, it's a mood you lack. I go crazy, nah bitch I ain't lazy. Track after track, I work on the shit daily. Pass me the jack, right as fuel, got me hazy. About to unpack all these things I've been chasing. I've got visions in my head, like memories after death. I'm living up every breath, I'd rather lead than be led. I'll fill the seats as I spread, with every word that I've said. შევიტან ხნია მწვანეს ფოთლებში. I've been dreaming on in my head like I've seen it. A life worth living is a life with meaning. I'll do what I love till my heart stops beating. I'm feeding this demon. Got a taste, can't erase bitterness in my face. Work a job every day till your dreams fade away. Like a card, never change. Play the game that we say. I need a break. და კონკრეტებ უფრო. და სადაც დამაკლდება შევიტან ყვითლებს. Keep dreaming. გამოვიყენებ მწვანე მარკერს. ვითიც აი ესე დავაკონკრეტებ. გამოვიყენებ აი ეს ნაცისფერ მარკერებსაც. ესე წვრილზოლებს დავხატავ. ეს არის ის მარკერები, რომელზეც ვიდეო მაქვს გადაღებული და ანუ ბზინავს. და ძალიან მოწონს, ანუ ყველაფერზე კარგად გადადის ზემოდან. ესე.
ძალიან ხდება ეს ვერცხლისფერი. გამითანხმებით ალბათ. ესე. და აი ჩავსვავ ესეთი წერტილებს შავებში. ანუ ამოვაცოცხლებ. კიდე ჩავამატებ. ჩავამატებ აი ოქროსფერ კონტურებსაც. სადაც დამაკლდება, ეს ჩავხატავ. დავხატავ პეტელას. მომასაც გავუკეთებ ესეთ ვარდისფერ ორნამენტს, იესამისფერ ორნამენტებს. ესე მარტივად გამოჩნდა, ძალიან არჩევს. და გამოვიყენებ თეთრ კალამს. და ცოტა შავი წვრილი მარკერით აი ესე ზოლებს ჩავხატავ. ესე და აუცილებლად დავსვავ ჩემ საყვარელ ეს თეთრ წერტილებს. ესე და ფონიც არ მქონდეს ესე ერთფერში. შეიძლება ეს შეიძლება. ფიქრობ, რომ ძალიან მოუხდება. ესეც ჩემი მზესუმზირები. ველი თქვენს ნამუშევრებს გამომიგზავნეთ მითითებულ მისამართზე, რაც არის ქვემოთ YouTube-ზე. დღეს ამით გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.